მიხეილ, ძალიან დიდი მადლობა. როგორ გიკითხოთ, როგორ ახარ? როგორ ახართ? რა ვიცი, ნელ-ნელა, აი წერ სიმღერებს, წერ, ვზივარ და რამდენი დაწერეთ ბოლოს? ბოლო, ნუ დაახლოებით ერთი წუთი იყავით. 780,500 მაქვს დაწერილი. 780,500, ასე როგორ? ანუ რა პრინციპი, ანუ ამდენი, ანუ იცით რა არის? მილიონზე მეტი არ არის? არა, მილიონზე მეტი არ არის, 780,500 არ არის, ნაკლებია. ესე იგი სიტყვა მომატყუა. კარგი. სიტყვა მომატყუა, ანუ 780,500-დან ამოვარჩიე. მეგონა მილიონი. რამდენი ამოვარჩიე? და ამოვარჩიე საუკეთესო 10 ცალი, დანარჩენი გადავყარე ბატონო ვანო. დანარჩენი არ ვარგოდა. არ ვარგოდა დანარჩენი. ხო, ზოგადად ასეა, 2 საათი რო დავჯდები, 780,000 სიმღერა ჩვეულებრივ მარტივად შეგიძლია იქიდან 10 მერე საუკეთესო ირჩევა. კი ბატონო. ხო. კი ბატონო. შეიძლება 10-იც ისეთი შეიძლება 10-იც არ გამოვიდეს. ხანდახან არ ყოფილა ესეთი შემთხვევა. კაი, ნუ ვღლაბუცოთ თავის ხელზე. კი ბატონო. დავიწყოთ. დავიწყოთ წლის შემაჯამებელი. კი ბატონო, კი ბატონო, წლის შემაჯამებელი ცინკვესები მოქვს, ყველაფერს შევეხე, რაც წელს მოხდა. და მინდა დავიწყო პოზიტივით მაინც. მოთელვითი პოზიტივით დავიწყო. კაია, ყოველთვის პოზიტივით დაწყება მიხარია ხო. აი ნახეთ. ნუ ხატირი საქართველო, არაფერი არ მოგვსვლია, აწი უარესი გელის ეს ხო მხოლოდ ანონსია. ეს ანონსი იყო. კი ბატონო. რაც გავიარეთ, ანონსი იყო, კარგი. გადავიდეთ შემდეგ სიმღერაზე. რა თქმა უნდა, ბატონ ბიძინას ამ წელს ვერ შევეშვებოდით, ამიტომ ერთი სიმღერა ბიძინას. საინტერესოა. ქვეყანა შენ განდობ, მერე ხშირად დარდობ, აგვაჭრელე დაპირების ფერებით. ჩვენ გექცევით ამ დროს, როგორც მარგო ჯაყოს, გვაწყენინე და მაინც გეფერებით. ესეთი საინტერესო მიდგომა გვაქვს ჩვენ ერთ. მაგრამ მაინც ვეფერებით. კი, ბატონო, როგორც მარგო ჯაყოს ჩვეულებრივ. გავაგრძელოთ ქუთაისში უკუღმა დაგიტებულ განათებასაც შევეხე ბატონო ვანო, ესეთი სიმღერით. კი ბატონო. ციდან ჩახედე, რა სწორად მოჩანს ეს განათება. კი ბატონო. კი ბატონო, სიმღერაც უკვე სწორია. კი. ციდან ჩახედე. ოპოზიციის ფიქრები, რომ გარკვეული ოპოზიციური ჯგუფების ფიქრებიც მაქვს სიმღერით, მოგახსენებთ. მგონი ვრჩებით მაყუთის და ფინანსების ამარა, პარლამენტში თეთრი ტრაკი, ხან შევუყავი ხან არა, ხან შევყავი ხან არა. ტიუპ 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 ტიუპ, აი ესეთი. ესეთი სათამაშო სიმღერა. და მხიარული სიმღერა. კი, მხიარულიც არის და დასაფიქრებელიც. კი ბატონო. ეძღვნება რა თქმა უნდა მამაოების ტექნიკისადმი სიყვარულს, ზოგადად ოღონდ კონკრეტულად არ ვგულისხმობ არავის. რა კონკრეტულად არ გულისხმობ კი, არც ერთს არავის, ზოგადად. კი ბატონო, ზოგადად. აი ესეთი სიმღერა. აიფონი რად გინდა? ახ ბერი ხარ, ბერი ხარ, ჯონ ბერი ხარ, ბერი ხარ. ჰეი! აი ესეთი. აიფონი რად გინდა? ნელა იმღერე, ნელა იმღერე, აიფონი. აიფონი რად გინდა? ახ ბერი ხარ, ბერი ხარ, ჯონ ბერი ხარ, ბერი ხარ, ჯონ! აი ესეთი. კი ბატონო. ახ ბერი ხარ, ბერი ხარ. კი ბატონო. კოვიდ ტესტი, ესე ქვია შემდეგ სიმღერას. კოვიდ ტესტი. დიახ. დილი დედამ ჩამიტარა კოვიდ ტესტი. მამა ჩემმა დამაძალა ჩაის მოსმა. ექიმმა და მამა პეტრემ ერთად ნახეს დადებითის მოსალოცად. ესეთი სიმღერა. ისევ ამ თემას ვუბრუნდები. ისევ ლოკდაუნს მინდა მივუძღვნო ერთი სიმღერა. არც მოლოდინი არც შეხვედრები თითქოს და ცხადად არ იყო. არც საყვედური, არც ხმავედრების, არც კეიფები, არც მასაჟები, არც სეირნობა, არც ტანსაცმელი, არც გულაობა, არც ტრენაჟორი, არც სამსახური, არც პოზიტივი, არც გაღიმება, არც დედის კოვიდმა სულ წაიღო. წყნარად იწყება, შემდეგ შკალა ურტყამს, წყნარად მთავრდება. კარგი. აი ესეთი. ხო. სიყვარული და კოვიდი, ესეთი სიმღერაც მაქვს ბატონო ვანო. სიყვარული და კოვიდი. დღესვე უნდა გნახო, იცოდე. უნდა განმიახლო სიცოცხლე. ახლა მენატრება შენი ხმა. 9-მდე უნდა გითხრა, ჩემი ხარ. მერე ყველაფერი ჩერდება. მერე სიარული ძნელდება. ქრება იფერფლება ღადარი. ათზე არაფერიც არ არის. ათზე არაფერი. კი ბატონო, ათზე უკვე სრული ავქნათ, ეგ არის. მდუმარებაა ყველგან. და ბოლოს სიმღერა, ცოტა საინტერესო სიმღერა, ბოლოს სიმღერა მიუძღვენი ძალით შექმნილ საახალწლო განწყობას. ბატონო მანო, იმიტომ რომ მთელს საქართველოს ძალით იქმნიან აი საახალწლო განწყობას. რა ვქნათ, ასე ხდება. აი მაგალითად ესეთი ძალით შექმნილი საახალწლო განწყობა. გამოდი ნახე რა ლამაზად ბარნის ცა. თეთრად იმოსება თბილისი. აქ იგივ ყველა. ბატონო მანო. დიდი მადლობა ჩვენი სტუმარი იყო ბატონ მიხეილ ცინცაძე. მადლობა.